ახ შენი დედა შევეცი. შეიძლება დაგეხმაროთ. კარგი, მიდი სცადე. ფოთოლი დაიდეთ ეხლა და მოგირჩებათ. მადლობა შვილო, ნეტავ შენს გარეშე რას ვიზავდი? სიმართლეს გეუბნები, ეგეთი პატარა ყლე არ მინახია არსად. ჩემი ყლე ჩაიდევი, ჩემი ყლე! მოგიტყან, შენ თვითონ ჩაიდევი. ჰა, რა? მოგიტყან, ვინმე მიშველეთ! მგონი ზედმეტი მოგვივიდა. ჰა, ყოჩაღ გოგონებო, სანამ მოფრინავდი ერთი ანეკდოტი გამახსენდა. ზიან ორი პიდარასტი ბასეინში დახიადავენ, თესლი ამოტიტვიდა. შეგიძლია კიდევ ერთხელ გააყლეო. ქვე როგორ ვერ ხვდებით, ეგ პედოფილია, შავი ჭუჭყი, ლობიანი ლობიანის გარეშე. რით ვერ გაიგე, ჩვენთან არ სწავლობს გია მალადოი, რო ყოველთვის მოდიხარ ამ ყლეობით. მაფია. მოგიტყან არა? ფუ შეგეცი რა ბიტში ჩამიჯვავ. კიდე ერთხელ ესე იზავ და ყურებს დაგაჭრი. არავის არ გადაუღუნო. იტოქში მე თქვენი ახალი მასწავლებელი ვარ და ვინ ჩემ ფიქრებს წაიკითხებს ათიანს დავუწერ. მანამდე მე დავიძინებ. შენ უნდა გვასწავლიდეს, შე იდიოტო, ამ მოგიტყან. აა, კაროჩე, აქ წერია ესე და გონი აქ ეგრე. ეს გამოყლეებული თვითონაც არ ერკვევა? ბოდიშით მასწავლებელო, მე ვერაფერი ვერ გავიგე. აა, მეც ვერაფერი ვერ გავიგე და კიდევ იმე თუ ვერაფერი ვერ გეგო, როგორღაც თვითონ გაერკვიეთ. მანამდე შეგიძლიათ უფრო მეტი წაიკითხოთ და მე ბოროტ ენერგიისგან დაგიცავ. რას გვატყუებ შენ ბოროტ ენერგიას გრძნობ? არა, შეგიძლია მადლობაც არ მომიხადო. გიგამ მერე რომანტიულად თავის კვერცხები დაადო მას სახეზე. ნუ გიკვირთ, თუ საქმურობა ზოგჯერ მომაბეზღებელია. იცოდეთ, მაგია არის როგორც თქვენი პირველი სექსი, უნდა გაათავისუფლოთ გონება, თუ არ გაათავისუფლებთ, გამოგივათ რაღაც აი ესეთი. გამოყლეება შეიძლება ესე მალე პოპულარული გახდა? ხო, ეს ყველაფერი ჩემ მუტლის დამსახურება. რა? მაფია. მოიცადე, ეგრე მარტო ჩვენ მასწავლებელს შეუძლია. შენი საწუწნე დაკეტე. დედა ბოდიში მაპატიე, მე უკვე ყველაფერი გადავწყვიტე, ცოლს მოვიყვან ანიმედან. შენც ყლექალა აღმოჩნდი. მიშველე, შე იდიოტო. ეს უფრო მარტივი ყოფილა ვიდრე მე ვფიქრობდი. მოგიტყან. მასწავლებელო, თქვენ კარგად ხართ? არა მიშავს, უბრალოდ როჟა მაქვს მოტყნული. მოგიტყან, აქ რაღა გამოცანებია. ისეთი არაფერი, მე-9 კლასის მარტივი გამოცანებია. იმედია ალგებრასი, არა გეომეტრიასი. წადი შენი დედაც. რა, სუიციდის გამოძახება? წყნარად იუთუბო, მან პროსტა ისინი გააყლევა. მეგობრებო, როგორ ფიქრობთ, ეგ ვიდეო ავა 1000 ნახვას და 200 ლაიქს? ბოდიში, მაგრამ შენ ჩვენ შემოგხედე, გამოვიყურებით როგორც რაღაც დავიწყებული ყლეობა. მაფია. შენ უკვე ტვინი მოტყანი. ნუ ნერვიულოთ მეგობრებო, ეგ ვიდეო თუ ავა 1000 ნახვას და 100 ლაიქს შემდეგ სერიაში შენ ტერეზა გააკეთებ არა არას. სტაფილოს ფერთმი, ანუ შენ იქნები ოპერატორი და ხენტაის ბიჭებო, თქვენ იცით რა გააკეთოთ და კიდე რაღაც ჯადოქრებობას გავაკეთებთ, ჩვენ ხო ჯადოქრები ვართ, თუ ვინ ჩემი ყლეები ვართ. ნამდვილად დაგვენძრა.